правильно, я стала мне дома грамм. Грамм? Мада пояс. Перестал ли? Прото? Правильно. Прото перестал ли? Еще это бас хватит хазан дат. Გოგონას, რომელიც სხვა კითხვის დასმას მთხოვს ელიფი ჰქვია, მეშვიდე კლასშია და სკოლას ორ წელში ამთავრებს. ბულგეის გუსეინოვი მერვე კლასში ვარ. საფათოფჩიევი ვარ, მერვე კლასში ვარ. ეს ორი გოგონა კი სკოლას შემდეგ წელს ამთავრებენ. ორივეს ექიმობა და სწავლის გაგრძელება სურს, მაგრამ არ იციან ეს აუხდენელი ოცნებაა თუ მართლაც ჩაიცვამენ ოდესმე თეთრ ხალათს. მე მინდა რომ ექიმი ვიყო და სკოლა დამთავრო. ჯერ ჩემ მშობლებმა არ იციან სწავლას გავაგრძელებ თუ არა. სკოლაში, რომელიც ერთი სართულისა და ექვსი საკლასო ოთახისგან შედგება, 174 ბავშვი სწავლობს. ფერმის საჯარო სკოლა ზოგი 14, ზოგი კი 15 წლის ასაკში ამთავრებს. 9 კლასის ატესტატის მიღების შემდეგ სწავლის გაგრძელება ახლომდებარე სოფელში უწევთ, სადაც საშუალება აქვთ, რომ 12 კლასი დაამთავრონ. ჩვენ სკოლაში ასწავლიან 9 წლამდე არა ჩვენი სკოლა. იყო ხოლმე ადრე 8 წლიანი სკოლა და მე გადაკეთდა 9 წლიანზე. Ехала ჩვენ გვინდა რომ გვეჩენო რომ იყოს 12 წლიანი სკოლა და ამიტომ მისასალმებელი იქნებოდა ჩვენი ბავშვებისთვისაც. ამიტომ რომ 9 კლასს ვამთავრებენ არის დიდი მადლობა სახელმწიფოს რომ გამოყოფილია ავტობუსი დადის ფერმის საჯარო სკოლა უკმის საჯარო სკოლა 9 კლასს ამთავრებულები დადიან უკმის საჯარო სკოლაში და ცოტა გოგონებს უჭით ხოლმე სიარული. Რთული არ არის აბა გენაცვალე. ბავშვს უწევს მაგალითად 7-ზე დგომა. Მანამდე მოემზადება, მანამდე ისაუზმებს. Რა თქმა უნდა, რთულია. ავტობუსი მეორე სკოლამდე ერთადერთი გზაა სწავლის გასაგრძელებლად, მაგრამ როგორც სოფელში ამბობენ, ეს ავტობუსი არა ზოგადად ბავშვების, არამედ ბიჭების წასაყვანად გამოიყენება, რადგან სოფელი ფერმიდან სხვა სოფელში სწავლის გასაგრძელებლად გოგონებს არ უშვებენ. ყველას კი არ შეუძლია უკამში წავიდეს, მაგალითად გოგოებს არ უშვებენ შობლები, გოგოა და შორია, რა ვიცი ასე. აქ რო იყვეს უკეთესია, რა თქმა უნდა, ყველა ისწავლის. გათხოვებაზე არც იფიქრებენ. მე ასე ვფიქრობ. ჩემი გამოცდილებიდან გამომდინარე გეტყვით, რომ გოგონების 80% სწავლას არ აგრძელებს. საშუალო საფეხურზე, არც უმაღლეს სასწავლებელში. ბიჭები წავლენ მეზობელ სოფლებში წავლენ, სადაც 9-10 კლასი უნდა დაამთავრონ. გოგოები კიდე სახლში იქნება სასწავლე. მართალია მარშრუტი დადის, მაინც გოგოები არ დადიან იმაში ოკამში. ქალის ოჯახში, ოჯახი უნდა მოუვაროს, ოჯახი უნდა ყავდეს. გოგონებს სხვა სოფელში მშობლები არ უშვებენ და სწავლის გაგრძელების აზრს ვერ ხედავენ. სახლში დარჩენილი გოგონები ოჯახის საქმეს სწავლობენ და 14, 15 ან 16 წლის ასაკში ქორწინდებიან. 9 კლას რომ ამთავრებენ გოგოები, უმეტეს შემთხვევაში გათხოვებენ, ათხოვებენ. სწავლა რო დამთავრდება ბანკეტში, გოგოები გათხოვდნენ და ბიჭები სწავლას გაგრძელებდნენ. სკოლაში აქ ვისავლე, დავდიოდი. აქ 8 კლასამდე ვისავლე, მე აღარ იყო 8 კლასის მე. შორი რო იყო ვერ წავედი. 16 ასაკში გავთხოვდი. ჩემი გამოცდილებიდან ყოფილა, მე მახსოვს ყველაზე დაბალი ასაკის 14 წლის რო გათხოვილა ბავშვი. სოფელში 30 წლამდე ქალებს თინეიჯერ შვილებთან ერთად ყველგან შეხვდებით. კამერის გამოჩენამდე დასამალიც არაფერი აქვთ და ღიად საუბრობენ იმაზე, რომ 14 ან 15 წლის ასაკში გაათხოვეს. კამერის გამოჩენის შემდეგ კი ყველაფერი იცვლება და საკუთარ ცხოვრებაზე ლაპარაკისთვის ნებართვას დედამთილ მამამთილს თხოვენ. მათგან კი ერთადერთ პასუხს არ ასიღებენ.